Ევროპელების მიერ ამერიკის კონტინენტის აღმოჩენის შემდეგ დაიწყო ამ ტერიტორიის კოლონიზაცია. პირველი კოლონიზატორები იყვნენ ესპანელები და პორტუგალიელები. მე-17 საუკუნეში კი ამ ტერიტორიით დიდი ბრიტანეთი დაინტერესდა. ამას კი სამ სახელმწიფოს შორის ომი მოხდა. გამარჯვებული ინგლისი გამოვიდა, რის შემდეგაც 13 ინგლისური კოლონია შეიქმნა. ისინი სამეურნეო საქმიანობას მისდევდნენ და მალე ვაჭრობაში, მეურნეობასა და მანუფაქტურის წარმოებაში ბრიტანეთს გაუწიეს მეტოქეობა. ამიტომ ინგლისის მეფემ და პარლამენტმა გადასახადების შემოღება გადაწყვიტა და უარი თქვა პირველ კონტინენტურ კონგრესთან შეხვედრაზე. ამას 1775 წელს ბრიტანეთის არმიასა და კოლონისტებს შორის შეტაკება მოხდა, რის შემდეგაც ერთმანეთისგან გაიმიჯნენ დიდი ბრიტანეთის მომხრეები და მოწინააღმდეგეები. იმავე წელს მეორე კონტინენტურ კონგრესზე შეიკრიბნენ ინგლისის 13-ვე კოლონიის წარმომადგენლები და მიიღეს დადგენილება, რომლის მიხედვითაც შეწყდა ინგლისთან ურთიერთობა. შეიქმნა მოხალისეთა არმია, რომლის მეთაურადაც განმათავისუფლებელი მოძრაობის გამოჩენილი მოღვაწე ჯორჯ ვაშინგტონი დაინიშნა. 1776 წელს მათ მიიღეს დამოუკიდებლობის დეკლარაცია, რომელიც ტომას ჯეფერსონმა შეადგინა. დეკლარაციაში ნათქვა მიიღო: ყველა ადამიანი თანასწორია და ყველას აქვს ზოგიერთი ხელშეუვალი უფლება, რომელთა რიცხვს განეკუთვნება სიცოცხლე, თავისუფლება და ბედნიერებისაკენ ლტოლვა. დეკლარაციის მიხედვით სახელმწიფოს მართვა გამგეობის დაწესების უფლება ჰქონდა ხალხს. ინგლისის 13-მა კოლონიამ თავი შეერთებულ შტატებად გამოაცხადა და შეიქმნა ახალი სახელმწიფო ამერიკაში, ამერიკის შეერთებული შტატები. დეკლარაციის მიღების დღე 4 ივლისი კი ეროვნულ დღესასწაულად გამოცხადდა. მათ შექმნეს დროშა, რომელზეც გამოსახეს 13 თეთრ-წითელი ზოლი და ლურჯ ფონზე 13 ვარსკვლავი. შემდგომში შტატების ზრდასთან ერთად ვარსკვლავთა რაოდენობა იზრდებოდა. ამჟამად მათი რიცხვი 50 შეადგენს, ხოლო ზოლების რაოდენობა უცვლელი დარჩა. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ დეკლარაცია მხოლოდ თეთრკანიან მოსახლეობას შეეხო. პროექტიდან ამოღებული იქნა დებულება ფერადკანიანი მოსახლეობის შესახებ, რომლის მიხედვითაც მათ თავისუფლება ენიჭებოდათ. მაგრამ ინგლისმა ასე მარტივად არ დათმო თავისი პოზიციები და დაიწყო ბრძოლა მასსა და ახლად ჩამოყალიბებულ სახელმწიფოს შორის. ბრიტანეთის არმია ზედიზედ ორჯერ დამარცხდა. ამასთანავე ბენჟამინ ფრანკლინი საფრანგეთში ჩავიდა და საფრანგეთი დაარწმუნა, რომ ომში ჩართულიყო. მართლაც, საფრანგეთმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობა ცნო და მათ ერთობლივად დაამარცხეს ინგლისის არმია. ამის შემდეგ დიდი ბრიტანეთი იძულებული გახდა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობა ეცნო. 4 წელიწადში შეიკრიბა პარლამენტი და მიიღეს კონსტიტუცია, რომელიც დღესაც მოქმედებს, თუმცა მასზე მეტი ძალა აქვს შესწორებებს. სულ მიღებულია 3000-მდე შესწორება, რომელთაგანაც პირველი 10 ცნობილია როგორც ბილი უფლებათა შესახებ, რომლის მიხედვითაც ადამიანებს მიენიჭათ კრების, სიტყვისა და სინდისის თავისუფლების უფლება. 1789 წელს აირჩიეს პირველი პრეზიდენტი ჯორჯ ვაშინგტონი. დღესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში პოლიტიკური ცხოვრების ცენტრალური ფიგურა არის პრეზიდენტი, რომელსაც 4 წლის ვადით ირჩევენ. უმაღლეს საკანონმდებლო ხელისუფლებას განახორციელებს პარლამენტი, რომელიც ორი პალატისგან შედგება.